Шемдеги гачереба метро садгури университети мале сабурталу схазе важаб шавела болу гачереба агар икнеба. Муниципалури ганвитарების фондმა დაკონსერვებული პროექტის განხორციელება დაიწყო. Метро садгурის მშენებლობა 2 წელიწადში დასრულდება. Დედაქალაქის метроს მეორე ხაზის გაგრძელება დელისის სადგურიდან უნივერსიტეტის მიმართულებით 1985 წელს დაიწყო და 1993 წელს შეჩერდა. Მოგვიანებით 98 წელს მშენებლობა განახლდა და 2000 წლისთვის важаб шавела садгури Метро ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ამდენი ხნის დაკონსერვებული პროექტის ბოლომდე მეყონის მცდელობა ფიქრობ მისასალმებელია და ძალიან დიდი მადლიერებით მინდა მოვიხსენიო აზიის განვითარების ბანკი რომელმაც მოხსა შესაძლებლობა რომ საფინანსო შესაძლებლობა ვისაც ეს პროექტი მივიყალოთ ბოლომდე დაწყებულია უკვე რაღაც სამუშაოები რემონტდება ოფისი სადაც ადმინისტრაცია იქნება განთავსებული 83 миллионы არის პროექტის ღირებულება და ალბათ ამეთანხმებით რომ ისტორიული მნიშვნელობის პროექტია. ქალაქ თბილისს დაემატება ერთი ახალი მეტროსადგური. ეს არის საკმაოდ ჭიდროდ დატვირთული უბანი ვაჟა ფშაველას ბოლო, ასევე ახალი მშენებლობები პოლიტკოსკაიას ქუჩაზე, უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსი. ეს ის დასახლებებია და სასწავლებლებია, რომლებიც საჭიროებენ აქცევლად დამატებით მუნიციპალური ტრანსპორტის განვითარებას.